საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. გიორგი მეხუთე ბრწყინვალე. მე-13-მე-13 საუკუნეებში საქართველოს სამეფომ არნახულ პოლიტიკურ ძლიერებას მიაღწია და დიდხანს ასე გაგრძელდებოდა, რომ არა ერთი მოვლენა. 1206 წელს ჩინგის ხანმა მონღოლური ტომები გაერთიანა და მრისხანე ძალად აქცია. მის მიერ შექმნილი იმპერია ქარიშხალივით მოედო იმდროინდელ მსოფლიოს და მიწასთან გაასწორა ერთდრო სლევამოსილი ქვეყნები, მათ შორის საქართველოც. მონღოლთა ბატონობის შედეგად საქართველოში მეურნეობა მოიშალა. ქალაქები და სოფლები დაიცალა და გავერანდა. ვაჭრობა ჩაგდა, სახელოსნო წარმოება დაეცა. ქვეყანა გადაშენების გზას დაადგა. დამპყრობელთა ლაშქრობებში მონაწილეობა მოსახლეობის რაოდენობას შეამცირა. საქართველოში მტერმა თავისი მოხელე დასვა, რომელიც მეფის თითქმის ყველა საქმეში ერეოდა. დაპყრობილ ტერიტორიებზე მომთაბარეთა ჩამოსახლება დაიწყო. სამეფო, რომელიც ერთდროს წინა აზიის უძლიერესი და უმდიდრესი სახელმწიფო იყო, მონღოლთა ბატონობის შედეგად სამნაწილად დაიშალა. ამასთან დაერთო ქვეყანაში ყივჩახტა და 20 მეკობრული თავდასხმები. ცხადია, ქართველი მეფეები ყოველ ყელსაყრელ მომენტს იყენებდნენ და უცხო ტომთა ბატონობის წინააღმდეგ იბრძოდნენ. თუმცა ყოველ მათ მცდელობას უარესი შედეგი მოჰქონდა. მონღოლთა სადამშელო თარეშებმა ქვეყანა კიდევ უფრო ააოხრა. ამან კი მოსახლეობა შიმშილის ზღვარზე მიიყვანა. ტერი არც სამეფო ოჯახს ინდობდა. დავით ულუს აჯანყებისას შეიპყრეს და აწამეს დედოფალი გვანცა. მოგვიანებით კი მის შვილს, მეფე დემეტრეს, მონღოლთა ყაენის წინააღმდეგ შეთქმულებაში დასდეს ბრალი. მეფე აჯანყების მაგიერ ქვეყნისა და ხალხის სასიკეთოდ ყაენს იახლა და უეჭველ სიკვდილზე წავიდა. 1299 წლის 12 მარტს მოვაკანში მდინარე მტკვრის პირას დემეტრე მეორეს ყაენის ბრძანებით თავი მოჰკვეთეს. მადლიერმა შთამომავალმა მას თავდადებული უწოდა. მის დაღვრილ სისხლს უქმად არჩაულია. დემეტრეს უმცროსი ვაჟი გიორგი გახდა საქართველოს იმედის ვარსკვლავი, რომელმაც მოგვიანებით არათუ გააერთიანა, არამედ დავითისა და თამარის დროინდელი დიდება დაუბრუნა ქვეყანას ნიკოფსიიდან დარუბანდამდის. გიორგის დედა სამცხის სათაბაგოს მმართველის ბექა ჯაყელის ასული იყო. იმ დროს ეს მხარე გამოყოფილი იყო ერთიანი საქართველოს სამეფოსაგან და ცალკე პოლიტიკურ ერთეულს წარმოადგენდა. ისტორიკოსთა სიტყვებით გიორგის დედა გამოირჩეოდა გონიერებით, მტკიცე ხასიათით, კაცთმოყვარეობით, მამულიშვილობითა და განათლებით. მან თავისი ვაჟი ჩინებულად აღზარდა. პატარა უფლისწულში მშობლების საუკეთესო ღირსებებმა იჩინა თავი. დემეტრე მეორის სიკვდილით დაჟის შემდეგ დედაშვილი სამცხეში გადაბარგდა, ბექა ჯაყელის კარზე. პირველად მონღოლებმა გიორგი ჯერ კიდევ ბავშვობისას 1299 წელს დასვეს სამეფო ტახტზე თავისი უფროსი ნახევარძმის აჯანყებული დავით მერვის საწინააღმდეგო, მაგრამ მისი უფლებები თბილის და მის შემოგარენს არ სცილდებოდა, ამიტომ მას თბილისის მეფეს უწოდებდნენ. მალე მონღოლებმა გიორგი კიდევ ერთი უფროსი ძმით, ვახტანგ მესამით შეცვალეს. 1311 წელს კი გიორგი თავისი ძმისშვილის მცირეწლოვანი გიორგი მეექვსე მცირეს რეგენტი გახდა. მალე ის გარდაიცვალა და ტახტზე უკვე მეორედ გამეფებული გიორგი მეხუთე ავიდა. ვახუშტი ბატონიშვილი მის გამეფებას ახტაცებით მოგვითხრობს. დაჯდა მეფედ გიორგი ძე დიმიტრი მეფისა თავდადებულისა და დაიწყო მთიებმან აღმოფრწყინებად, რომელსა ვერ ძალმიც ამის და შესაბამის ქებისა თქმათ, ვერცა სიტყვა თუ რაოდენ მშვენიერად და გონიერად განგო ქვეყანა თავისი და ხმნა ანუ წყობანი და ბრძოლანი შემატებანი სამეფოსანი. გიორგი მეხუთე ბრწყინვალის გამეფების თარიღის საკითხთან დაკავშირებით არსებობს აზრთა სხვადასხვაობა. მკვლევართა ნაწილის აზრით ის გამეფთა 1314 ან 1318 წელს. გიორგის მეტად საპასუხისმგებლო მისიის შესრულება მოუხდა. მემკვიდრეობა, რომელიც ერგო, უკიდურესად მძიმე აღმოჩნდა. მეფემ მონღოლებთან ურთიერთობის განსხვავებული გზა აირჩია. საყაენოსთან შეიარაღებულ დაპირისპირების მაგიერ მშვიდობიანი ურთიერთობის დამყარება გადაწყვიტა. გიორგი მონღოლთან ნდობის მოპოვებას ცდილობდა და შეძლებისდაგვარად ლაშქრობებში დახმარებას უწევდა, რის შედეგაც მან მონღოლთა მართველ წრეებში დიდი პატივისცემა და თანადგომა დაიმსახურა. განსაკუთრებით ილხანთა დიდ ვეზირ ჩობან ნოინისგან, რომელიც ყაენის მცირეწლოვანობის გამო ქვეყნის ფაქტობრივი მმართველი იყო. ჩობანი გიორგის ძალიან აფასებდა და საქართველოს სამეფო საკითხში მას მუდამ ხარს უჭერდა. მონღოლთა დიდმა ვეზირმა ქართველ მონარქს ნება დართო ხარკი თავად აეკრიფა მონღოლებისთვის და არა თავად მონღოლებს, რომლებიც მუდამ იმაზე მეციღებდნენ, ვიდრე დაკისრებული იყო. ამას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ქვეყანა გადასახადების ამკრეფი საგანგებო მოხელეების თვითნებობისგან გათავისუფლდა.
ჩობან ნოინთან კეთილი ურთიერთობა გიორგიმ ქვეყნის ეკონომიკურად გასაძლიერებლად და წესრიგის აღსადგენად გამოიყენა. ამ დროს შიდა ქართლის ნაწილი და ქალაქი გორი ჩრდილოეთიდან გადმოსულ ოსებს ეპყრათ. მათი ყაჩაღური თავდაცხმები აწიოკებდა ქართლის მოსახლეობას. გიორგი მეფემ შიდა ქართლში შემოსახლებულ ოსებს შეუტია. სამწლიანი ბრძოლების შემდეგ აიღო უმნიშვნელოვანესი დასაყრდენი პუნქტი გორის ციხე, რის შემდეგაც მთელი შიდა ქართლი გაწმინდა ოსებისგან. ვახუშტი ბატონიშვილის მიხედვით, გიორგი ბრწყინვალემ ჩრდილოეთ კავკასიიდან გადმომავალი გზებით დაიკავა და გაამაგრა, რითაც აღკვეთა ყოველი თავდასხმა ოსთაგან. მეფის ერთ-ერთი მთავარი მიზანი საქართველოს ერთიანობის აღდგენა იყო, რომლის ნებართვა ჩობან ნოინმა ჯერ კიდევ გამეფებისას დართო გიორგის. მემატიანეს სიტყვებით: შეიტყო ვითარცა შვილი და მოსცა ყოველი საქართველო და ყოველნი მთავარნი საქართველოსანი და შვილნი დავით მეფისანი და მესხნი შვილნი ბექასანი. 1329 წელს დასავლეთ საქართველოში გამეფთა მცირეწლოვანი ბაგრატი. გიორგი მეფემ ამით ისარგებლა და საქართველოს გაერთიანებისთვის ბრძოლა დაიწყო. ჯარის შეკრება, ლიხის ქედი გადალახა და ქუთაის ალყა შემოარტყა, სადაც გამაგრებულნი იყვნენ ბაგრატი და მისი მომხრე დიდებულები. მალე ბაგრატი ხელშეუხებლობის პირობით მეფეს ჩაბარდა. ასევე მოიქცნენ მისი მომხრე ფეოდალები. გიორგი მეფემ დასავლეთ საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას დაუქვემდებარა, ხოლო ბაგრატს შორაპნის ერისთავობა უბოცა. გიორგი ბრწყინვალემ სამცხის შემოერთებაც უსისხლოდ მოახერხა. 1324 წელს, როდესაც ბიძამისი სარგისი გარდაიცვალა, მეფე სამცხეში ჩავიდა და თავისი ბიძაშვილი ყვარყვარე ათაბაგად დასო. ქვეყნის გაერთიანების შემდგომ მეფე გიორგიმ ყურადღება აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთზე გადაიტანა, სადაც მონღოლთა ბატონობის შედეგად სრული ანარქია სუფევდა. მეფე ადგილზე გაეცნო მდგომარეობას და 1324-1325 წლებში საქართველოს მთიანეთში წესრიგის დამყარების მიზნით გამოსცა სამართლის წიგნი, იგივე ძეგლის დება. ეს იყო 46 მუხლისგან შემდგარი კოდექსი, რომელიც განკუთვნილი იყო ერთი კონკრეტული კუთხის, ქართლის მთიანეთისათვის. ამავე პერიოდში შეიქმნა სახელმწიფო სამართლის მნიშვნელოვანი ძეგლი, ხელმწიფის კარის გარიგება. ეს დოკუმენტი ხაზს უსვამს მეფის ერთპიროვნულ მართველობას, განსაზღვრავს ცენტრალური აპარატის სტრუქტურის და მისდამი დაქვემდებარებული უწყების ფუნქციებს. ეხება საეკლესიო მართველობას, აღწერს სამეფო კარის ეტიკეტს. მეფემ აღადგინა ტრადიციული სამეურნეო დარგები, რომლებიც მონღოლთა ბატონობისას ლამის გადაგვარდა, გაატარა საფინანსო რეფორმაც და მოჭრა ვერცხლის ახალი ფული, რომელსაც გიორგაული თეთრი ეწოდა. გიორგი აშენებდა და აღადგენდა თითქმის 100 წლის მანძილზე ნანგრევ ნაოხარ ქალაქებს, სოფლებს, ციხესიმაგრეებს, ეკლესიებს, გზებსა და არხებს. საქართველოს სამეფოსგან განსხვავებით, ილხანთა საყაენოს სულ სხვაგვარად წაუვიდა საქმე. 1320-იანი წლების ბოლოს ილხანთა სახელმწიფო კვლავ შიდა არეულობა მოიცვა. ურთიერთობა დაიძაბა ჩობან ნოინსა და უკესრულწლოვან აბუ საიდ ყაენ შორის. 1327 წელს ჩობანი მოკლეს. ამ პერიოდიდან ილხანთა სახელმწიფო სულ უფრო სუსტდება. 1325 წელს მოულოდნელად გარდაიცვალა ახალგაზრდა ყაენი აბუ საიდი. ამის შემდეგ კი იწყება გაუთავებელი ბრძოლები ყაენის ტახტისათვის, რამაც უზარმაზარი იმპერიის ერთმანეთისადმი სამტრო დაპირისპირებულ სამთავროებრივად დაშლა გამოიწვია. გიორგი მეფე გარემოებას აკვირდებოდა და მონღოლთა საბოლოო განდევნისათვის შესაფერ დროს ელოდა. ჩობან ნოინის მოკვლის შემდეგ იგი აქტიურ მოქმედებაზე გადადის. მემატიანის სიტყვებით: მაშინ იცა ჟამი ბრწყინვალემან მეფემან გიორგი და განახსნა თათარნი საქართველოსაგან, რომელნიმე გონიერებითა, რომელნიმე ბრძოლითა და ძლიერებითა და მოსხრნა ყოველნიმე საზღვართაგან თვითთა. მეფე გიორგიმ 1325 წლისთვის საბოლოოდ განდევნა მონღოლების საქართველოდან და ხარკის გადახდაც შეუწყვიტა მათ, რითაც დამთავრდა მონღოლთა 100-წლიანი ბატონობა საქართველოში. ქართველი მეფის მონღოლთა წინააღმდეგ ბრძოლაში გამარჯვებას უარყოფითად შეხვდნენ მედროვე ერისთავები და დიდებულები, რომლებიც ყველა საშუალებით ეწინააღმდეგებოდნენ ხელმწიფის პოლიტიკას. გიორგი მეფემ ქვეყნისა და ერის საკეთილდღეოდ რადიკალური ნაბიჯი გადადგა. ურჩი ფეოდალები, კერძოდ კი კახეთ-ჰერეთისა და სომხეთის დიდებულები, კახეთში ცივის მთაზე დარბაზობაზე მიიწვია და ერთიანად ამოხოცა. ამ სასტიკმა და რადიკალურმა ქმედებამ თავისი შედეგი გამოიღო და მეფის ძალაუფლება კიდევ უფრო გააძლიერა. გიორგი ცდილობდა ქვეყანა თამარის დროინდელ საზღვრებში მოექცია. მეფის ხელმძღვანელობით ქართულმა ჯარმა დალაშქრა და დახარკა მოსაზღვრე მხარეები: ოვსეთი, დურძუკეთი, ღუნძეთი, კეთეთი, მოვაკანი, რანი და შირვანი.
და არღაცა იყო თათარნის საბრძანებელსა მისსა. საქართველოს ერთიანობის აღდგენამ, მონღოლთა ბატონობისაგან გათავისუფლებამ და ქვეყანაში წესრიგის დამყარებამ ხელი შეუწყო ქვეყნის ეკონომიკის გამოცოცხლებას. საქართველოს ქალაქებში აღდგა ვაჭრობა და ხელოსნური წარმოება, რომელიც მონღოლთა ბატონობის პერიოდში მნიშვნელოვნად იყო დაქვეითებული. სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები დამყარდა არა მხოლოდ ახლო აღმოსავლეთისა და ჩრდილოეთის ქალაქებთან, არამედ ევროპის კერძოდ კი ჩრდილოეთ იტალიის ქალაქ სახელმწიფოებთანაც. მეფე გიორგი მეხუთემ მრავალ ქვეყანასთან დაიჭირა დიპლომატიური ურთიერთობა. ეს იქნებოდა სამეზობლოში არსებული თუ შორეული ქვეყნები, მათ შორის ეგვიპტის უზარმაზარი სასულთნო. მეცამეტე საუკუნის მეორე ნახევრიდან, როცა საქართველოს სამეფო დასუსტდა, იერუსალიმის ქართველთა ეკლესია მონასტრები მუსლიმებმა მიიტაცეს. მეფე გიორგი მეხუთე ჯერ კიდევ გამეფებისას გააგზავნა ელჩობა ეგვიპტის სულთანთან იერუსალიმში არსებული ქართული მონასტრების გამოხსნისა და მათთვის ძველი უფლებების დაბრუნების მიზნით. საბოლოოდ ეს პროცესი წარმატებით დასრულდა და საქართველოს იერუსალიმში მყოფი ქართული ეკლესიები დაუბრუნდა. გარდა ამისა, სულთანმა ქართველი მომლოცველები გადასახადისგან გაათავისუფლა და ნება დართო ქალაქში გაშლილი დროშებით ცხენზე ამხედრებულნი შესულიყვნენ. ამ პრივილეგიით იმ დროსა არც ერთი სხვა ქრისტიანული ქვეყანა არ სარგებლობდა. როდესაც საქართველოს სამეფო გაძლიერდა და ანგარიშგასაწევ სახელმწიფო ჩამოყალიბდა, არაერთხელ გახდა დასავლეთ ევროპის ქვეყნების ყურადღების ობიექტი. გიორგი მეხუთეს ჰქონდა მიმოწერა რომის პაპთან, იოანე 23-თან, მათ შორის კეთილმა ურთიერთობამ განაპირობა კათოლიკური საეპისკოპოსო კათედრის ქალაქი სმირნიდან თბილისში გადმოტანა, რაც თავისთავად ხელს უწყობდა ვაჭრობის და განათლების დონის ამაღლებას, საქართველოს ავტორიტეტის და პრესტიჟის ამაღლებას მსოფლიო არენაზე. ქართველ მონარქს ურთიერთობა ჰქონდა საფრანგეთის მეფე ფილიპ მეექვსე დევალუასთანაც. ფრანგი მეფე გიორგის ჯვაროსნულ ომში პატიჟებდა, თურმე გიორგი დათანხმებულა და ჯვაროსნული ლაშქრობისთვის მზადება დაუწყია. მეფეს 30,000 კაციანი ჯარი ჰყავდა მზად, თუმცა საბოლოოდ ჯვაროსნული ლაშქრობის ეს იდეა ჩაიშალა. ამის მიუხედავად, საქართველოსა და საფრანგეთის მეფეებს შორის ძალიან თბილი ურთიერთობა ჩამოყალიბდა, რასაც საფრანგეთ-საქართველოს სავაჭრო კავშირის გაჩენა მოჰყვა. 1336 წელს გიორგი მეხუთემ თავისი ქალიშვილი მიათხოვა კილიკიის სომხური სამეფოს უფლისწულ კონსტანტინეს. მეცამეტე საუკუნეში მონღოლთა გაბატონების შემდეგ საქართველომ თავისივე შექმნილ ტრაპიზონის საკეისროში გავლენა დაკარგა. ამ პერიოდიდან მოყოლებული, იქ მუდმივად მიმდინარეობდა დაპირისპირება პროქართულ და პრობიზანტიურ ჯგუფებს შორის. ამ ყველაფერს თან დაერთო თურქთა შემოსევები, რამაც სიტუაცია უფრო გაამწვავა. საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ტრაპიზონის მოსახლეობის დიდ ნაწილს, რომ ქართველები შეადგენდნენ. 1341 წლის ზაფხულში მეფე გიორგი მეხუთის ბრძანებით ტრაპიზონში ქართველთა ლაშქარი შეიჭრა და განდევნა ყველა პრობიზანტიური ჯგუფი. ტახტზე კი დასვეს ქართველთათვის შესაფერისი კანდიდატი ანა კომნენოსი. მეფე გიორგის ამ ნაბიჯით ტრაპიზონით საქართველოს სამეფოს გავლენის ქვეშ მოექცა. 1329 წელს შექმნილი ანჯელინო დულჩერის რუკაზე და ასევე ფრანჩესკო და დომენიკო პიციგანების 1367 წლის რუკაზე საქართველოს თავზე ხუჯრიანი დროშა აღმართული და მიუხედავად ჯამთა სიავისა, უკვე თითქმის 700 წელია ქართველები ამ დროშას ვაფრიალებთ. გიორგი მეხუთე 1346 წელს გარდაიცვალა. მან შეძლო დაშლილი ქვეყნის კვლავ გაერთიანება, მონღოლთა თითქმის საუკუნოვანი ბატონობისაგან საქართველოს გათავისუფლება და მთისა და ბარის ხელახლა გაერთიანება. მან დატოვა ისეთი სახელმწიფო, რომელსაც ანგარიშს უწევდნენ როგორც აღმოსავლეთის, ისე დასავლეთ ევროპის სახელმწიფოები. ყველა ამ დამსახურებისათვის გიორგი მეხუთეს ქართველმა ხალხმა გიორგი ბრწყინვალე უწოდა. საქართველოს სახელმწიფოს მრავალსაუკუნოვანი არსებობის განმავლობაში ბაგრატ მესამის და დავით აღმაშენებლის შემდეგ არცერთ მეფეს ისეთი სახელი არ მოუხვეჭია თანამედროვეთა შორის, როგორიც გიორგი მეხუთე ბრწყინვალემ დაიმსახურა. მისი ქება თანასწორად გვხვდება როგორც ქართულ, ასევე მეზობელი ქვეყნების ისტორიულ წყაროებშიც. მას არ მოუგია დიდგორი ან ბასიანი, მაგრამ დიპლომატიური ნიჭის წყალობით საქართველოს საზღვრები სრული სიდიადით აადიდგორა ნიკოფსიიდან და რუბანდამდის. გიორგი მეხუთის მეფობა აღმოჩნდა საქართველოს ისტორიის უკანასკნელი დიდი მწვერვალი, რომელიც კიდევ ერთხელ ამჯერად ბოლოჯერ შეახსენებს მსოფლიოს იბერთა უძლეველობის მითს.